Where did he make his money? Russia. How did he make his money in Russia? Through Gazprom. Magnitsky's act's author, Bill Browder, is a senator of the oligarchy, and the method of controlling the mass Kremlin. Marionette is a senator of the Browder is a senator of the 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 senator Ivanishvili. Arsebobs Adamiani Ivanishvili, რომელიც ეროვნებით ქართველია და მილიარდერია. Სადიშოვა ფული რუსეთში, როგორი შოვა რუსეთში ფული, გაზპრომითა და სხვა სახელმწიფო კომპანიების მეშვეობით, რომლებიც ჩემი გამოცდილებით კორუმპირებულები არიან და როგორ აკონტროლებენ მას რუსები. ისინი ეუბნებიან, შენ ფული საეჭვო გზებით იშოვე, შეგვიძლია ყველაფერი წაგართვათ, შენ წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეები აუგზავნოთ, ან შეგვიძლია არაფერი გავაკეთოთ თუ დაგვეხმარები და მას შემდეგ იგი მათ აქტიურად ეხმარება. საქართველოს ამჟამინდელი არალეგიტიმური ხელისუფლება რუსეთის მარიონეტული ხელისუფლებაა და ბატონი ივანიშვილი ამ სიტუაციაში აქტიურ როლს თამაშობს. სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში ერთი საათის განმავლობაში განიხილავდნენ, როგორ უნდა დაისაჯოს ყველა, ვინც საქართველოში ადამიანის უფლებებს არღვევს. მაგნიცკის სანქციები ამ მდგომარეობაში იქნება ყველაზე სასარგებლო. ასეთი იყო კომიტეტის თავმჯდომარის პოზიცია. Senatorebis sankciebis vis emzedebian da Ivanishvilitan ertad Magnitskis siashi adgils daimsakhuroben isini visi brzanebitas khalks represiebs utsqoben. Rasats dges sakartvelos khelisupleba aketebs kartveli khalkis tinaagmdeg miugebelia. Fikrobesa magaliti sadats sasargeblo ikneba Magnitskis sankciebi. Magnitskis sankciebi imedia daekhmareba sakartvelos storgzaze dadgomashi. From Georgia that we have this morning. Როგორ გამოვიყენოთ ჩვენს ხელს არსებული ბერკეტები ადამიანის საბაზისო უფლებების დასაცავად და როგორ შევინარჩუნოთ გარემო, სადაც ხალხი თავისუფლად ირჩევს მომავალს. Ყოველთვის უნდა ვიფიქროთ, თუ როგორ გავაუმჯობესოთ მაგნიცკის აქტის განხორციელება ყველაზე ეფექტური გზებით. Magnitsky's act is a great opportunity to take the sanctions against the Opposition has demanded that the Chinese government stop using the sanctions against Magnitsky's act. ეს იყო გზავნილი, რომ ამას მოყვებიან სხვა ივანიშვილის კრიმინალური დაჯგუფების წევრები, მიდის სანქციების აქტიურად განხილვა. Ახლა მთავარია ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იმოქმედოს. Არც ისე შორი დროა, როცა მაგნიცკის სია გაფართოვდება და იმაში ჩვენ ვნახავთ ივანიშვილის და მთელ მის გარემოცვას. დარწმუნებული ვარ, ასეც მოხდება. Არც ერთ ადამიანს, ვინც ამ დანაშაულს ჩადის საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ და ქართველი ხალხის წინაშე, არ ექნება შესაძლებლობა არ იდოს თავი პასუხისგებლობის. Ვინც არის პასუხისგებელი ქვეყნის საშინაო და საგარეო კურსის გადახვევაზე და რუსეთის დავალებით მოქმედებაზე, ეს არის ოლიგარქი ივანიშვილი და მისი მარიონეტული რეჟიმი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ივანიშვილი უნდა იყოს ის სათავე. ამერიკაში სანქციების პაკეტი გამზადებულია. ახლა მხოლოდ მისი ამოქმედებაა საჭირო. სანქციებისთვის ემზადებიან ევროკავშირშიც. ევროპარლამენტარები ავრცელებენ მიმართვას, რომელშიც ბიძინა ივანიშვილის სანქცირებას ითხოვენ. რეზოლუცია მიიღეს ლატვიის სეიმში და ახალი არჩევნების ჩატარებას ელოდებიან. ოცნების რეჟიმთან ურთიერთობები შეეჩერეთ დანიამ. ცალკეული ქვეყნების სანქციების შემდეგ ახლა ჯერ ევროკავშირზეა, სადაც მომდევნო სხდომაზე საქართველო დღის წესრიგში იქნება.
აწესდეს მიზანმიმართული სანქციები ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, რომელიც საბოლოო ჯამში პოლიტიკურად პასუხისმგებელი პირია რეპრესიების ტალღასა და ევროპული ინტეგრაციის პროცესის შეჩერებაზე. პარტნიორებისთვის ერთ-ერთი მთავარი წყარო პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილია. ევროპარლამენტის პრეზიდენტმა სწორედ მასთან საუბრის შემდეგ თქვა, რომ ევროკავშირში ესმით ქართველი ხალხის ხმა. სანქციების დაწესებისთვის სახელმძღვანელოდ შესაძლოა უკრაინული სანქციების სია იქცეს იმ ადამიანების, რომელზეც ივანიშვილის რეჟიმი დგას. გადაწყვეტილება, რომ დაუწესდეს სანქციები მათ საქართველოში, ვისაც ქვეყანა მიჰყავს რუსეთისკენ, მნიშვნელოვანია, რომ იგივე პრინციპული გადაწყვეტილებები მიღებული იყოს ჩვენი პარტნიორების მიერ მსოფლიოში. საქართველოს ინტერესების პუტინისთვის მიყიდვა ივანიშვილს კარგს ვერაფერს მოუტანს. პროცესი დაძრულია. პარტნიორები მას შემდეგ, რაც მიხვდნენ, რომ ქართულ ოცნებას სიტყვების, მოწოდებების, განცხადებების არ ესმის, მოქმედებაზე გადასვლის დროა.